საღამო მშვიდობისა. ყოველ შაბათს ჩვენ ვაგრძელებთ პროექტს ჩვენ როგორც ლურჩი მკვლევარები. დღეს თქვენ წინაშე არის აპოლონ ქუთათელაძის სახელობის თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემიის დოქტორანტი, კორნელი კეკელიძის სახელობის საქართველოს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის კონსერვაცია-რესტავრაციის სამეცნიერო ლაბორატორიის მეცნიერ თანამშრომელი ქალბატონი შორენა თავაძე. ისმეთ ქალბატონო შორენა. მოგესალმებით, წარმოგიდგენთ დღეს ინფორმაციას ხელნაწერთა წიგნის, ხელნაწერი წიგნის შესახებ, ასევე საწერმასალაზე ეტრატი და მის კონსერვაცია რესტავრაციაზე. მე თვითონ გახლავართ პრაქტიკოსი რესტავრატორი და მუშაობ რესტავრაცია კონსერვაციის ლაბორატორიაში და სადაც მიმდინარეობს წიგნის კონსერვაცია რესტავრაცია როგორც ქაღალდზე შესრულებული, ასევე ეტრატზე. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი უძველესი ხელნაწერი წიგნებისა და ისტორიული საბუთების ყველაზე მნიშვნელოვანი საცავია საქართველოში. ჩვენმა წინაპრებმა ხელნაწერი წიგნის მრავალი ათასი ნიმუში შექმნეს. ისინი შუა საუკუნეების წიგნის ხელოვნების უნიკალური ნიმუშებია, რომლებიც ამჟამად ძვირფას ეროვნულ საუნჯეთ იქცა. ქრისტიანობის გავრცელებასთან ერთად იზრდებოდა მოთხოვნილება წიგნებზე. საქართველოსა თუ მის ფარგლებს გარეთ არსებულ ქართულ სამწერლობრო კერებში, სადაც საუკუნეთა განმავლობაში ინტენსიურად იქმნებოდა, იწერებოდა, იხატებოდა სხვადასხვა შინაარსის ქართული ხელნაწერი წიგნები. მინდა აღვნიშნო, რომ უბრალოდ თქვენც გეცოდინებათ, რომ ფასდაუდებელია ექვთიმე თაყაიშვილის ღვაწლი ქართული სიძველეების შეგროვებისა და შეძენის საქმეში. განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს, როგორ მფარველობდა იგი 1921 წელს საქართველოდან გატანილ სამუზეუმო განძეულობას, ქართული კულტურის ღირსშესანიშნავ ძეგლებს. ფაქტურად გატანილი იყო 64 ერთეული, რომელიც 1945 წელს ომის დასრულების შემდეგ დაბრუნდა საქართველოში, ეს ჩვენი სამუზეუმო ერთეულები და მათ შორის ხელნაწერი წიგნებიც, რომელიც გადაეცა მუზეუმის რესტავრაციის განყოფილებას. ერთ-ერთ განყოფილებას, რომლის ბაზაზეც 1958 წელს შეიქმნა პროფესორ ილია აბულაძის ხელმძღვანელობით შეიქმნა ხელნაწერთა ინსტიტუტი მეცნიერებათა აკადემიის. ამჟამად ეს არის კორნელი კეკელიძის სახელობის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი. ცენტრის საცავებში თავმოყრილია, აი ეს არის ჩვენი ქართულ ხელნაწერთა საცავი. მინდა აღვნიშნო, რომ გვაქვს რამდენიმე საცავი. არის ქართულ ხელნაწერთა საცავი, არის ისტორიული დოკუმენტების საცავი, სადაც მარტო ისტორიული დოკუმენტების გრაგნილების გარდა ინახება აღმოსავლური დამწერლობის ხელნაწერები, ასევე საზღვარგარეთ უცხო ენაზე, ლათინურ ენაზე შესრულებული ხელნაწერები და გვაქვს კიდევ საარქივო ფონდი, უმდიდრესი საარქივო ფონდი, ერთ-ერთი ფონდი და კიდევ ფოტო მიკროფირების საცავი. საცავში თავმოყრილია სხვადასხვა დროს წიგნის საცავებისა თუ კერძო კოლექციებში დაცული ქართული კულტურისა და ისტორიის უმნიშვნელოვანესი საგანძური უნიკალური ხელნაწერები. ეს სუმთლიანად თქვენ რასაც ხედავთ ეკრანზე არის ქართული ხელნაწერები ეტრატზე და ქაღალდზე შესრულებული. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში 10000-მდე ქართულ და 5000-მდე უცხოური ხელნაწერი წიგნია განთავსებული. ყველაზე მნიშვნელოვანი დიდი ნაწილი ჩვენი ხელნაწერებისა განთავსებულია ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. თუმცა სხვა მუზეუმებშიც არის ხელნაწერები, ეს არის მესტიის მუზეუმი, ხაშურშიც არის მუზეუმში, ოღონდ ძალიან მცირე რაოდენობით, ესევე არის არქივში და სხვადასხვა სამუზეუმო დაწესებულებებში. ცენტრს გააჩნია 40000-მდე ქართული და 5000-მდე უცხოენოვანი ისტორიული დოკუმენტები. გვაქვს დოკუმენტები, შეიძლება იყოს როგორც კოდექსის სახით მოღწეული, ასევე გრაგნილის სახით, რაზეც ცოტა ქვემოთ მოგახსენებთ. გრაგნილსა და კოდექს შორის რა განსხვავება იყო. ცენტრს აქვს მდიდარი ბიბლიოთეკა.
გადავდივარ. ეს არის იშვიათ გამოცემათა კაბინეტი. ჩვენთვის ცნობილია და ყველა მიცის, რომ 1708 წელს ვახტანგ მეექვსის სტამბა დაარსდა, სადაც იბეჭდებოდა უკვე, ანუ ხელნაწერი წიგნის, თქვენ კიდე ქვემოთ მოგახსენებთ, რამდენად რთული სამუშაო და შესასრულებელი იყო ხელნაწერი წიგნის შექმნა და რამხელა შრომას ეწეოდნენ ჩვენი კალიგრაფები, გადამწერები და სამწერლობრო კერებში მომუშავე და მოღვაწე ჩვენი ბერები. თუმცა არც ისე მარტივი იყო სტამბის შექმნა და მისი ამუშავება. აქ ზუსტად ვახტანგ მეექვსის სტამბაში დაბეჭდილი წიგნებია. გვაქვს ჩვენ ამ სტამბაში დაბეჭდილი პირველი სახარება. პირველი სახარება. ეს არის, ხო, ცენტრში ფუნქციონირებს კიდე მემორიალური მუზეუმ კაბინეტები. ჯავახიშვილის, ილია აბულაძის, სადაც ელენე მეტრეველის, ნიკო ბერძენიშვილის, სხვა და სხვა. აი, მათი პირადი ბიბლიოთეკები და პირადი ნივთებია მოთავსებული ამ მუზეუმ კაბინეტებში. ჩვენთვის ცნობილია და ყველა ვიცით, რომ გვაქვს დამწერლობის სამი სახე: ასომთავრული, ნუსხური და მხედრული, რომელიც ქართული ამბანის სამი სახეობა ცოცხალი კულტურა კაცობრიობის UNESCO-მ აღიარა და მიანიჭა არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობა. სწორედ ჩვენი უძველესი ხელნაწერები იწერებოდა ასომთავრულით. შემდეგ გამარტივდა წიგნზე მოთხოვნილების გამო, გამარტივდა დამწერლობა და გადავედით ნუსხურზე და ეხლა ჩვენ უკვე ვიყენებთ მხედრულ დამწერლობას. პირველი დამწერლობის განვითარების სხვადასხვა პერიოდში განსხვავებული საწერი საშუალებები გამოიყენებოდა. დამწერლობის ისტორიამ შემოგვინახა ტექსტები უძველესი საწერმასალაზე, ქვის ფიცარზე, ხის ფიცარზე, თიხის ფირფიტებზე. ყველაზე უძველესი და თქვენ იცით, რომ ჩვენთვის ჩვენ გვაქვს ეპიგრაფიკული ქვაზე ნაკვეთი წარწერები. ეს უფრო ბოლნისის, სიონის პირველი ქვაზე ნაკვეთი, ძველი ქვაზე ნაკვეთი. მაგრამ შემდეგ უკვე გადავიდნენ პაპირუსი. ერთ-ერთი საწერი საშუალება იყო პაპირუსი, ქართულად ჭილს ვეძახით. ეს არის ჭაობის მცენარის ღეროებისგან დამზადებული საწერი საშუალება, რომელიც არც ისე მარტივი დასამზადებელი იყო, მას მღეროებს აშრობდნენ, შემდეგ აბტყელებდნენ, ამუშავებდნენ და ერთმანეთის პირისპირ მიდებით აწებებდნენ. თუმცა არც ისე გამძლე საწერი საშუალება აღმოჩნდა. ამის შემდეგ უკვე გადავიდნენ უფრო რთულად დასამუშავებელ, მაგრამ გამძლე საწერ საშუალებაზე. ეს არის ტყავი, ეტრატი. ქართულად ეტრატსაც ვეძახით, მაგრამ არის ტყავი და მას ჰქვია ასევე პერგამენტი. ტყავის დამუშავება საწერ მასალად უძველესი დროიდან იყო ცნობილი აღმოსავლეთის ქვეყნებში. როგორც ხელოსნობის დარგი, ეტრატის დამზადება განვითარდა ქალაქ პერგამონში. აქედანაა მისი სახელწოდებაც პერგამენტი. ეტრატის დასამზადებლად იყენებდნენ ახალგაზრდა პირუტყვის ტყავს, რომელსაც საგანგებოდ ამუშავებდნენ კირიან წყალში. ზოგჯერ კვერცხის ცილასაც ხმარობდნენ. ახალგაზრდა პირუტყვის ტყავს, რომელსაც საგანგებოდ ამუშავებდნენ, სხვადასხვა ტექნოლოგიური პროცესის გავლის შემდეგ ტყავს ჭიმავდნენ და აშრობდნენ. უკვე გამშრალი ტყავის ზედაპირი ორივე მხრიდან მუშავდებოდა ცარცით ან კვერცხის ცილით, თუმცა მისი გარეთა ბეწვის მხარე დამუშავების შემდეგაც უფრო მუქი ფერის იყო, ხოლო ხორცის მხარე უფრო ღია ფერის. ამას შემდეგ ცოტა ქვემოთ ჩვენ ხელნაწერის ფურცლებზეც შევატყობთ და მიხვდებით, რომ ხორცის მხარე რომელია და ბეწვის მხარე. ყველაზე კარგი ის იყო, რომ ამ საწერი მასალის ორივე მხარე გამოიყენებოდა საწერად. მიუხედევად იმისა, რომ საუკეთესო თვისებები ჰქონდა, სირბილე, მოქნილობა, გამძლეობამ განაპირობა ეტრატის ფართო გავრცელება. ეს, რასაც თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ, ეს არის ეტრატის ფურცლები, ტყავზე დაწერილი. ოღონდ მინდა გითხრათ, რომ ეს არის პალიმსესტის ფურცელი. რა არის პალიმსესტის ფურცელი? ეს არის ბერძნული სიტყვა, რომელიც ნიშნავს ერთხელ უკვე გადაფხეკილს და ხელმეორედ ან მესამედ გამოყენებული საწერის საშუალება.
ჩვენ ვნახავთ ახლა რამდენად რთული პროცესი იყო ეტრატის დამუშავება, ამიტომ იმ შემთხვევაში, როდესაც გადამწერებს და სამწერლობო კერებში ბერებს არ ჰქონდათ ეს საწერი საშუალება და უფრო ელოდებოდნენ, როდის მიუვიდოდათ ეს ეტრატი, ისინი ძველ რედაქციებს უკვე ხმარებიდან გამოსულ ტექსტებს, ამაზე უფრო ქალბატონ ნინო ისაუბრებს მომავალ კვირას მის ტექსტების რედაქციულობაზე, ამას გადაფხეკდნენ, შლიდნენ და ხელმეორედ წერდნენ. აი აქ თქვენ შეამჩნევთ, რომ ქვედა ფენა გადაფხეკილი, მხოლოდ ასოების კონტურებია შემორჩენილი. ეს არის ასო მთავრულით ნაწერი. ოღონდ ზემოდან უკვე დაწერილია ნუსხურად. Упро გამარტივებული. Минда აღნიშნო, რომ აი ესეთ ხმარებიდან გამოსული ეტრატის ფურცელი იქნებოდა თუ ქაღალდის, ქაღალდის ხელნაწერები უკვე მე-11 საუკუნით დათარიღებული გვაქვს პირველი ქაღალდის ხელნაწერი და მოგვიანებით, როცა უკვე აღარ თვლიდნენ ისინი საჭიროდ, რომ გამოეყენებინათ, ჭრიდნენ და ხისფიცარიც არის შოვებოდა, ძნელად მოსაპოვებელი იყო და ამიტომ ყდის გასაკეთებლად ამ ფურცლებს ერთმანეთს აწევებდნენ და სისქის თანაბარ სისქეს აძლევდნენ, რომ მერე მუყაოს მაგრად, ფიცრის მაგრად გამოეყენებინათ, რომ შემდეგ ტყავი შემოსათ და ხელნაწერი ჩაესვათ ტყავში. ოი. აი ესეც პალიმსესტის ფურცელია. ივანე ჯავახიშვილმა აი გამორჩა ქვედა ფენა, აი ასოთა მოხაზულობით, ასოთა კონტურებით მე-7 საუკუნეებით დაათარიღა. და თქვენ მიხვდებით, რამდენად დიდი კულტურის მატარებელია ქართველი ერი, როდესაც ქვედა ფენა ასომთავრულით ნაწერი უკვე ჯავახიშვილმა მე-7 საუკუნით დაათარიღა. რა თქმა უნდა, რთული ტექსტი, რთული წასაკითხი იყო ქვედა ფენა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში მეცნიერების გარკვეულმა ჯგუფმა ულტრაისფერი თანამედროვე ტექნიკა, იცით, როგორ სწრაფად ვითარდება, ულტრაისფერი სხივებით ქვედა ფენის ამოკითხვა შეძლეს და ეს ტექსტები მონოგრაფიაა გამოცემული და ქვედა ტექსტებიც გამოქვეყნებულია. ეხლა მე მინდა გაჩვენოთ ფილმი პატარა ჩანაწერები და შემდეგ გავაგრძელებთ უკვე ხელნაწერებზე. საუკუნეთა განმავლობაში წიგნის შექმნას უმძიმესი შრომა და ის ნებისყოფა სჭირდებოდა, რომელიც მხოლოდ ღვთისათვის თავშეწირულ ბერებს გააჩნდათ. ასეთი ღვაწლითა და რუდუნებით შექმნილმა 10,000-მდე ქართულმა ხელნაწერმა 3,000-წლეული საქართველომდე მოაღწია და ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის საცავში ინახება. გარდა ამისა, აქ არსებული სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი დოკუმენტების, ძველნაბეჭდი წიგნების, პირადი არქივების და მემორიალური ნივთების კოლექციებში დაცული ერთეულების საერთო რაოდენობა მილიონს აღწევს. დროჟამის სიავე ყველაზე მეტად ხელნაწერების ყდებზე აისახებოდა. ჩვენამდე მოღწეული ტყავის უძველესი ტვიფრული ყდები მე-11 საუკუნეებით თარიღდება. ყდის დამზადება საკმაოდ შრომატევად სამუშაოს წარმოადგენდა. საქართველოში ყდის შესამოსად ძირითადად ძროხის ზურგის ტყავს იყენებდნენ. მოგვიანო პერიოდში, მე-17-18 საუკუნეებში გვხვდება ტარსიკონიც, თხის ძვირფასი ტყავი. რომელიც ბაღვაშთა ფეოდალური სახლის დაფინანსებით შეიმოსა. მე-17 საუკუნეში ხელნაწერი წიგნის ყდის რესტავრაცია ითავა სამეგრელო ოდიშის მთავარმა ლევან მეორე დადიანმა, რომელმაც სახარება ფერწერულად მოხატული ტყავისა და მოოქროვილი ვერცხლის კომბინირებულ ყდაში ჩაასმევინა. ძვირფასი თვლებით, წმინდა ნაწილთა შესანახი სანაწილეებითა და მე-11 საუკუნის ტიხრული მინანქრის ხატით შეამკო. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის საცავში ექვთიმე თაყაიშვილის მიერ საქართველოში დაბრუნებული განძის ერთ-ერთი უძვირფასესი ნიმუში მე-16 საუკუნის სახარებაა. წმინდა წერილის ტექსტი უთხელეს, თითქმის გამჭვირვალე ეტრატზეა დაწერილი, რაც სავარაუდოდ სწორედ უშობელის ტყავი უნდა იყოს.
ამ წიგნის ფასდაუდებლობას ბაჯაღლო ოქროში ჩასმული ყდაც ქმნის, რომელიც 94 ზურმუხტის, 3 ლალის, 42 მარგალიტის და 2 საფირონის თვალით არის შემკული. წიგნი ბაჯაღლოსავე წკირით იკეტება. ამ ნატიფ ნახელავს რესტავრაცია არასდროს დასჭირდებია. ახლა დაკლული ხბოს ტყავს ბეწვისა და გლემურძისგან გათავისუფლება სჭირდება. გლემურძის გატყავების დროს კანზე შერჩენილი ხორცის და ქონის ნაჭრებია. ოსტატები ნაცარტულს, ფრინველის სკორეს ან კირიან წყალს ტყავს შიდა კანის მხარეზე წაუსვამდნენ და მინიმუმ 7-8 საათი გააჩერებდნენ. დამბალი გლემურძი სპეციალური იარაღებით, ეგრეთ წოდებული მანგალისა და დემურის საშუალებით სცილდებოდა. შემდგომ ეტაპზე საჭირო იყო ტყავის გათლა ან დათხელება, რომ წიგნის ფორმატისათვის შესაბამისი სისტემა იყოს. ამისთვის ტყავს ფენებს ან დანითაცლებდნენ, ან სალესის ტიპის ქვის საშუალებით ათხებდნენ. განსაკუთრებით თხელდებოდა ადგილი, რითაც წიგნი უნდა აკინძულიყო, რომ წიგნის ხუა შედარებით ჭიდროდ შეგროვა. გასაპრიალებლად კი მას კუთხოვან ზედაპირიან დანადგარზე რამდენიმე საათის განმავლობაში ორი მიმართულებით ამოძრავებდნენ. ეტრაპი საკმაოდ უხეში იყო. ამიტომ მის დასარბილებლად სხვადასხვა სახის ცხიმი გამოიყენებოდა. შემდეგ ეტრაც წიგნის ფურცლების ფორმაზე ჭრიდნენ. ეტრატების დამზადება ძალიან ძვირიჭდებოდა. ამიტომ კალიგრაფები დაზიანებულ ფურცლებსაც იყენებდნენ. ხშირი იყო შემთხვევები, როცა ეტრატის გადაჭიმვისას ტყავი ალაგ-ალაგ იხვრიტებოდა. გადამწერი ასეთ ეტრატს არ იწუნებდა. ნაწერს გარშემო მოავლებდა და ტექსტს ხაზში გაასწორებდა. ხანდახან ხელნაწერს კვერცხის ცილასაც გადაუსვამდნენ. ამის წყალობით ტექსტზე მელანის მაგრდებოდა და ეტრატის პრიალდებოდა. კალიგრაფები ეტრატზე ბასრის აკვეთელი ძოლებს გაავლებდნენ და მხოლოდ ამის შემდეგ იწყებდნენ წერას. ცნობილია, რომ ევროპელები ეტრატის დასამზადებლად ცხვრისა და ხბოსტყავის გარდა ირემსა და ღორსაც კი იყენებდნენ. ხანდახან ჩვენში, როცა ძალიან თხელი ფურცლის მიღება უნდოდათ, წიგნის დასამზადებლად ძროხის მუცლიდან უშობელი ხბოც კი ამოუყვანიათ და მისი ტყავი წიგნად უქცევიათ. დადგება დრო, როცა ხელით წერა ადამიანებს აღარ ეცოდინებათ და ყველა ტექსტი, ხატრული, დოკუმენტური, სასიყვარულო თუ სადაო, ელექტრონულად შესრულდება. ხელით ნაწერის ერთადერთი დანიშნულება მხოლოდ და მხოლოდ რაიმე სახის დოკუმენტის დასამოწმებელი ხელმოწერა იქნება. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის საცავში კი სამუდამოდ რჩება ხელით წერილი განძი. დიახა, კაი წიგნი ხარ, რაც შენში სწერია, ღმერთმან იმათი მადლი შემაწიოს. ნახეთ ფილმი და როგორ რთული დასამზადებელი იყო ეტრატი. ძირითადად მოხატულ ხელნაწერებს, რომელიც არის შემკული საზედაო ასოებით, ინიციალებით, მინიატურებით, იყო მეფეების, ეპისკოპოსების, მთავრების დაკვეთით. თუმცა არის გვაქვს ჩვენ შემორჩენილი ხელნაწერები, რომელიც არ არის მოხატული და უბრალოდ აუცილებელი გამოსაყენებელი ტექსტი იყო დაწერილი ზედ. ხელნაწერებს აქვთ შემორჩენილი ანდერძმინაწერები, რომელსაც კალიგრაფები მიაწერდნენ ხოლმე ან ტექსტის დასაწყისში, ან ბოლოში. ანდერძმინაწერი გადამწერი კალიგრაფი წერს, რომ გლახაკის ხელით დაიწერა ესე სახარება. ანუ თავის თავს და თავის ხელს გლახაკს უწოდებს. ერთ-ერთი ან მინაწერი გვაუწყობს, რომ მესამედ შეიმოსა ხელნაწერი წიგნი გლახაკისა, ბერისა და უშოთ გაბრიელისა. ანუ მინდა გითხრათ, რომ როდესაც თავის თავს გადამწერი გლახაკს უწოდებს, ასევე მიწერილი აქვს, რომ ქრისტე შემიწყალე,
და აი ეს თავდაბლურად ასრულებდნენ და ქმნიდნენ ხელნაწერ წიგნებს. ახლა ეკრანზე თქვენ ხედავთ ერთ-ერთი იარაღს, აი მაჯაგანი ქვია, აი ესეთი იარაღი, რომლითაც სუფთავდებოდა ბეწვის მხარე, ეტრატის, ანუ ტყავის ბეწვის მხარე. შემდეგ აქ ჩანს უკვე როგორ აშრობდნენ, ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ეტრატის გაშრობას. იმიტომ რომ მარტო საწესაშუალებად არ იყენებდნენ, ისინი იყენებდნენ საკვების შესანახად, ეკრანისთვის, კარვებისთვის, ფეხსაცმელისთვის, ჩასაცმელისთვის, სხვადასხვა დანიშნულება ჰქონდა ტყავს და ამიტომ იცოდნენ რა როგორ გაეშროთ ამა თუ იმ დანიშნულებისთვის ტყავი. შემდეგი იყო აი ესეც გლემურძის აფხეკა, როგორ წვალობს და როგორ იარაღით აი ამ ხის დანადგარზე როგორ აცლის ბეწვს. ესეც ოვალური რკინის იარაღია. ეს უკვე დაზიანებული ადგილის გაკერვა, დამუშავება ზედაპირის. დამუშავებული ეტრატი უკვე ტყავი საწერ მასალად როცა უჭირდებოდათ, აი ესეთი ფორმით ჩარჩოზე იყო გაჭიმული. თუმცა ეტრატის ფუნქციიდან გამომდინარე, ტყავის ფუნქციიდან გამომდინარე, ის დროთა განმავლობაში დეფორმაციას მაინც ღებულობდა, მაგრამ შეძლების დაგვარად და მაქსიმალურად ცდილობდნენ, რომ აი ამ ფორმით გაეჭიმათ. ეს არის დემური და ვარაჩო, რომელიც ასევე ტყავის დასამუშავებლად იყენებდნენ. ნამგლის მსგავსი იარაღი, მას სახელურები ორივე ბოლოზე ჰქონდა, იყო ბლაგვი, მისი დანიშნულება იყო აფხეკა და არაჭრა. ვარაჩო ტახტი, რომელზეც ამოზნექილი ზედაპირი ჰქონდა, ამ ზედაპირზე იფინებოდა ტყავი გლემურძით. აი ეს იარაღებია, ცოტა ქვემოთ გაჩვენებთ. კიდევ სხვადასხვა იარაღს, რომელიც მინიატურებზე აქვს გადამწერებს წარმოდგენილი. ეს არის კაუჭედანა, საფხეკი, მრგვალიდანა და აი ეს იარაღებია, რომელიც ხელნაწერი გაფორმებულია, როგორც იცით, მინიატურებით და იქ გამოსახულია ფარგალი, საწერის საშუალება და საჭრელი იარაღები. ეს იარაღებია, რომელიც ფურცლის დაკანონვისთვის იყო საჭირო. ესეც მრგვალი იარაღი. აი ეს არის ქართული ხელნაწერი წიგნები. ფურცლის სტრუქტურას ქმნიდა კალიგრაფი. ის საზღვრავდა ტექსტი ორ ნაწილად, თუ ორ სვეტად უნდა დაწერილიყო, თუ ერთ სვეტად უნდა დაწერილიყო. ამ ხელნაწერებზე ორ სვეტად არის ტექსტი დაწერილი და აი აქ მაქსიმალურად არის აი სხვა ფორმის, უფრო ძირითადად ერთ სვეტად დაწერილი. ასევე კალიგრაფი განსაზღვრავდა მინიატურას რა ფორმა, რა სიდიდის უნდა ყოფილიყო. ეს იყო წინასწარ განსაზღვრული ადგილი, შუაში უნდა ყოფილიყო, ნაპირებში, თუ ერთი მინიატურა უნდა ყოფილიყო ერთ ფურცელზე, თუ რამდენიმე. ხალბატონო შორენა, ჩვენ პატარებს გვისმენენ და მინიატურა უხსნათ. მინიატურა არის ტექსტის მიხედვით განსაზღვრული ნახატი, ესე ვთქვათ, გაფორმება. აქ არის დაუშვათ ეს სახარებაზე, სახარების ტექსტია. ჯრუჭი 2, 4-თავი, 4-თავი იცით, რომ 4 თავისგან შედგება, იგივე სახარება არის მარკოზის, ლუკასი, იოანეს და მათეს სახარება, ხო? უბრალოდ იოანესია ბოლოსი. სახარება და აი ამ სახარების მიხედვით შესაბამისი ტექსტის სიუჟეტია გადმოხატული, შესრულებული აი ამ მინიატურებზე. ასევე გვხვდება ჩვენ ინიციალები. ინიციალი არის დიდი ზომის საზედაო ასოები, რომლის ტექსტის და აბზაცის იწყება აი ამ დიდი ასოთი, ამას ცოტა ქვემოთ გაჩვენებთ კიდევ, და საზედაო ასოები, რომელიც შესრულებულია როგორც ტექსტის მელნით, ასევე სინგურით. ძირითადად იწერებოდა ყავისფერი მელნით და გამოყენებულია კიდევ სინგური, წითელი მელანი. ეს არის ჯრუჭი 2, 4-თავი, მეათე საუკუნე. და ესეც ჯრუჭი 2, 4-თავი, მეათე საუკუნე, რომელიც ასომთავრდა. აი ეს არის საზედაო ასოები. წითელი სინგურით შესრულებული, იგივე საზედაო ასოები ცოტა ქვემოთ არის ტექსტის მელნით შესრულებული და მინიატურებზე გამოსახული იარაღებიდან ერთ-ერთი არის ბლაგვი იარაღი,
რომლის საშუალებითაც იხაზებოდა ფურცელი. Ანუ ნაპირებში გადამწერი აკეთებდა პატარა ნემსის ნახვრეტებს, ამაგრებდა სახაზავს, ან სწორ იარაღს და იხაზავდა, რომ ნაწერი ყოფილიყო სწორად და თქვენ ხედავთ, რომ არის სიმეტრიულად ნაწერი. Რასაც დაკანონვას ეძახიან. Ოღონდ ეს დაკანონვა ხდებოდა როგორც ჰორიზონტალურად, ასევე ვერტიკალურად. ჰორიზონტალურად იყო ტექსტის ნაწერისთვის, ხოლო ვერტიკალურად იხაზებოდა საზედაო ასოებისთვის და ინიციალებისთვის. აი ესეთი ფორმით. ეს არის ჯრუჭი ორი, ხო, ჯრუჭი პირველი არის მეათე საუკუნის, ხოლო ჯრუჭი ორი მე-12 საუკუნის. აქაც ორ სვეტად არის დაწერილი, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამ ხელნაწერს მე-17 საუკუნეში ჩაუტარდა რესტავრაცია. ოღონდ ქაღალდით აღადგინა შემსრულებელმა აღმდგენილმა, რასაც ჩვენ ეხლა რესტავრაცია კონსერვაცია ვეწახდით, მე-17-მე-16 საუკუნეში განმაახლებლები იყვნენ და აი ის განმაახლებლებმა ქაღალდის ფურცლებით გააკეთეს რესტავრაცია. ოღონდ იმ განსხვავებით, აი დღევანდელი დღისგან განსხვავებით, ტექსტიც აღადგინა. ჩვენ დღეს ტექსტის აღდგენას არ ვაკეთებთ. აღადგინა ტექსტი, იცოდა ოთხთავის სახარების ტექსტი და აი ნახეთ ქაღალდზე სხვა მელნით, სხვა კალიგრაფიის და სხვა ფორმის, ანუ კალიგრაფი სხვა იყო, რა თქმა უნდა, ხო? აღადგინა ტექსტი. აი ეს არის ინიციალები და ხედავთ რა ლამაზი ინიციალები და ცალკე მაგ, აი ადამიანის სახე ჩახატული ამ ინიციალს. აი აქაც, აი ესეც ინიციალია, ზოგჯერ 5-6 ტრიქონზე ჩადის ინიციალები და ზოგჯერ არის ნახევარი გვერდიც კი უკავია. ეს უკვე არის ლარგვისის ოთხთავი. ესეც მე-13 საუკუნის ხელნაწერი, მე-17-მე-16 საუკუნეში მოხდა ლარგვისში იყო სამწერლობო კერა, სადაც ხდებოდა არა მარტო კალიგრაფების მიერ ახალი ხელნაწერის შექმნა და გადაწერა, ასევე ხდებოდა ხელნაწერების განახლება, რესტავრაცია. და აი აქაც ქაღალდით არის განახლებული და ასევე ტექსტია აღდგენილი. თუმცა ხედავთ, რომ კიდეები იმდენად არის დაზიანებული, რომ შემოხნელებისგან არის შემოჭმული, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს და აი რომ გითხარით 56 წელს უკვე 18 წელს რო შეიქმნა ხელნაწერთა ინსტიტუტი, უკვე კლიმატ პირობებიც კი და საცავი იყო ძალიან კარგ პირობებში მოთავსდა ეს ხელნაწერები, თუმცა მანამდე ისინი ნახებოდა ეკლესიებში, სკივრებში და არ იყო ის პირობები და მღნელებისთვის ყველაზე თქვენ ნახეთ რომ კვერცხის ცილით მუშავდება ეს ეტრატი, ტყავი და ქაღალდით იყო გახამებული და დამუშავებით და მღნელებისთვის და ბაქტერიებისთვის ძალიან კარგი საკვების საშუალება იყო. აი ეს არის გელათის ოთხთავი. გადაწერილია შავი მთის კალიპოსის ღვთისმშობლის ლავრაში. წიგნი ბაგრატ მე-4-ის მორჩილების ნიშნავს 1056 წელს საქართველოში ჩამოიტანა ლიპარით ბაღვაშის ძემ ივანემ და დიდრულად მოჭედილი ყდა აქვს. უბრალოდ ეს თვლები რაც არის ნამდვილია, მაგრამ ბევრი თვალი დაკარგულია, რა თქმა უნდა. აი ეს არის ინიციალები. თქვენ ხედავთ, რომ აი ეს არის დასო, ეს არის ოღონდ ასო მთავრულით არის ნაწერი და ხედავთ, რომ აი ეს მასოა, მე მგონი თუ ასო, ხო? იმას უჭირავს ლამაზი ინიციალებით არის წეროს უჭირავს ფრინველს, აი აქ ხელში ხელით უჭირავს, აქაც გამოყვანილია ინიციალები და ეს არის აი კისრით გადაბმული ფრინველები, აი ნახეთ როგორ არის გადა, აი ეს არის მოქვის ოთხთავის სახარები და ამოღებული ინიციალები. ხედავთ თქვენ, აი ეს გედია თუ გედია, მე მგონი ეს არის მასო, აქაც ადამიანის სახეა ჩახატული და ეს არის 1300 წელს გადაწერილი ხელნაწერი. ვისად უყავით? აი აქ. ეს უკვე არის საზედაო ასოები. როგორც გითხარით, როგორც ტექსტის მელნით შესრულებული, ასევე სინგურით, წითელი მელნით.
ეს არის ლაბიჭირის ოთხთავი. ეს არის ერთ-ერთი მარკოს მახარებლის გამოსახულება, სადაც აი ხედავთ მის მაგიდაზე, ეს კიდე ცალკე არის, არის ფარგალი, რომ სწორი ხაზები გაევლო, მელანი, შავი მელანი და კალამი, სადაც არის გადაწერის პროცესში გამოხატული, გამოხაზული, აი ეს არის მინიატურა მარკოზის თავის. ესეც არის ჯრუჭი ორის ოთხთავის მინიატურა. ეს გელათის მინიატურა და აქაც იგივე ფარგალი საწერი მასვე წითელი და შავი საღებავია. აი აქ უფრო მკვეთრად ჩანს, რომ გადამწერს მაგიდაზე უდევს ფარგალიც, დაკანონვისთვის ბასრი იარაღი და წითელი და შავი მელანი. ესეც ალავერდის ოთხთავია და იგივეა, რამდენის მელანი უდევს, აი შენახული ქვედა თაროზე აქ გამოსახული, აი ამ ადგილას გადამწერს მარკოზის სახარება ესეც. ესეც ალავერდის ოთხთავია. და რესტავრაციის დროს ყოველში უფრო სწორად იმ დროს განახლებას რასაც ეძახდნენ, მინდა გითხრათ, რომ იმ მეთოდით განაახლებდნენ და რესტავრაციას უკეთებდნენ, რაც იცოდნენ და რაც იყო მიღებული იმ დროს. ეტრატი, დაზიანებული ეტრატის გადაწერის დროს კიდეებზე ოთხივე მხარეს გადამწერი იღებდა თანაბარ ზომას, თანაბრად ანაწილებდა ტექსტს. თუმცა ჩვენამდე მოღწეული ხელნაწერები უმეტესი ნაწილი შემოჭრილია, იმიტომ რომ განმაახლებელმა არ იცოდა, როგორ აღედგინა, როგორ შეენერჩუნებინა ეს ხელნაწერი და პლუს ფიქრობდა იმაზეც, რომ პროცესი არ გაგრძელებულიყო, რომ ტექსტი მთლიანად არ დაკარგულიყო. აი თქვენ ხედავთ, დაზიანებული ადგილის ფრინველების თავი შემოჭრილია. აი ამ ფორმით მოაღწია ამ ხელა. აი ამ ადგილას როგორ არის გაჭრილი ეტრატი და აცდენილია თითქმის, თუმცა ზედამხარე გასწორებული. აი ყველა ეტრატს შემოჭრილია, აქაც შემოჭრილია. შემდეგი, ეს არის როგორც გითხარით, დაკანონვა ხდებოდა ფურცლის, ამას აკეთებდა გადამწერი, რომ თანაბრად გაენაწილებინა და სიმეტრიულად დაყოფილიყო საწერი ნაწერი ტექსტი. თუმცა ამ შემთხვევაში, ამ ხელნაწერზე, ეს არის კალის ლექციონარი, სადაც გადამწერმა გამოიყენა ბასრი იარაღი და დროთა განმავლობაში იმდენად მკვეთრად შეასრულა ეს დაკანონო, ანუ დახაზვა, რომ ტექსტი გაძვა, დროთა განმავლობაში ჩატყდა და გაიხსნა ეს დახაზული ადგილები, ანუ დაზიანდა. თუმცა მინდა გითხრათ, რომ აი მეფეების, კათოლიკოსების და ესე მდიდარი პიროვნების მიერ დაკვეთილი ხელნაწერების დაკანონვას კი არის გაკეთებული, მაგრამ იმედენად, რომ აი ძალიან უნდა დააკვირდეს ადამიანი, რომ ამ დაკანონვას, ეს დაკანონვას შეატყოს. აი ამ შემთხვევაში უკვე მელნისგან დაზიანებული ხელნაწერები გვხვდება. აი ეს არის მწვანე მელანი, მწვანე საღებავი და ჩვენთვის ცნობილია, რომ მწვანე საღებავში არის მეტალის პიგმენტები და გამოიწვია ეტრატის ჩაცვენა, დაწვა. აი ფილმში ჩვენ ვნახეთ, რომ გაჭიმვის დროს ხშირად ეტრატი ზიანდებოდა და იღებდა მრგვალ ფორმას. და გადამწერი ამ ეტრატს არ იწუნებდა და შეხედეთ, როგორ გამოიყენა, აქეთ-იქით ფრინველები მიუხატა და ძალიან ორიგინალური სახე მისცა ამას. აი ესეც არის გაჭიმვის დროს გამოყვანილი ოვალური ან მრგვალი ხვრელი, რასაც გადამწერმა გვერდი შემოუარა ან გაწყვიტა იმ ადგილზე, სადაც ეს ოვალური ნახვრეტი იყო და გააგრძელა ქვედა სტრიქონზე. ესეც ჯრუჭი პირველი სახარება მეათე საუკუნის. აი აქაც ხედავთ თქვენ, როგორ აქ გადამწერს ასო შემოხაზული და შემდეგ გვერდი აუარა აი ამ ხვრელს, ნაჭდეს და გააგრძელა წერა. აი ესეც საზედაო ასო, სადაც აი ესეთი კიდე შიგნით ჩაწერილი ასოებით აფორმებდნენ. ესეც იგივეა და აი ამ ადგილას მინდა გითხრათ, რომ ეტრატი გადამწერს ან ეტრატის დამამზადებელს რესტავრაცია გაუკეთებია, ანუ აღადგინა ან ქაღალდით ან ეტრატით, რომელიც დაკარგულია და არ შემორჩა. აი თქვენ ხედავთ, რომ აი ამ ადგილას წებოს და გაფხეკის კვალია და აი აქ ტექსტი ნახეთ, ძირითადად უნდა ყოფილიყო აი ამ აღდგენილ მასალაზე დაწერილი, მაგრამ სამწუხაროდ არ შემორჩა, დაიკარგა. გარდა ამისა, რომ ეტრატით და ქაღალდით აღადგენდნენ
საწერ საშუალებას. ისინი ნაწილები რო არ დაკარგულიყო, ასევე გამოყენებული იყო ერთ-ერთი მეთოდი იყო გაკერვა. რა საშუალებაც ჰქონდათ, რაფერის ძაფით ჰქონდათ, აი იმ ძაფით გაკერავდნენ ხოლმე, რომ აი ეს გახეული ადგილი მთლიანად არ დაკარგულიყო, არ მოცილებოდა და აი ზუსტად აი ესეთი ფორმით გაამაგრა. ასევე გახეული ადგილი, ჩახეული, რომელიც მექანიკური დაზიანებებით ხვდება ჩვენ ხელნაწერებში, ასევე გაკერა, რომ არ დაკარგულიყო და ამისთვის ჩვენ ძალიან მადლობლები. ეს არის ბუნებრივად მიღებული გაჭიმვისგან წარმოქმნილი ოვალური ნაწილები, რომელიც არც არის აღდგენილი და ტექსტსაც ხედავთ თქვენ, როგორ ჩატია ტექსტი და დაასრულა. აი ეს არის ეტრატის გავდაფხეკის, აი გაჭიმვის დროს, როცა ეტრატს უკვე ამუშავებდნენ და ბეწვის მხარეს და ხორცის მხარეს მთლიანად გაასუფთავებდნენ, შემდეგ ჭიმავდნენ, ჩვენ ეს ვნახეთ, მაგრამ გაჭიმვის დროსაც ისინი ასუფთავებდნენ, აი მაჯაგანით და სხვადასხვა იარაღებით, მაგრამ იჭრებოდა ხანდახან, რო თხელდებოდა ეტრატი, შეიძლება გადამწერს დამუშავებელს და აი ეტრატის დამამზადებელს, ეს ეტრატი გაჭრილიყო დამუშავების დროს, მაგრამ ისინი არ იწუნებდნენ და ნახეთ გაკერა ამ დამუშავების დროს და თქვენ ხედავთ გაკერილ ადგილზე როგორ არის ასო გადაწერილი ზედ. აი აქაც ტექსტი გააგრძელა გადამწერმა. ხო, ეხლა შევეხები, რომ ჩვენთვის ცნობილი, უბრალოდ თქვენთვის ცნობილია, რომ ხელნაწერების დიდი ნაწილი შემორჩენილია კოდექსის სახით. ესე იგი წიგნის სახით არის. კოდექსი რა არის? 8 ფურცლისგან, ანუ 4-ად მოკეცილი ფურცელი, რომ 4-ად 4 მოკეცილი ფურცელი 8 ფურცლისგან შემდგარი თითეული რეული. ეს რეულები იკინძებოდა და შემდეგ ისმეოდა ყდაში და ეს არის კოდექსი, მაგრამ კოდექსამდე ჩვენ ქონდა გრაგნილი ხელნაწერები, ანუ გრაგნით მიღებული ეტრატის ნაჭრები, ასე ვთქვათ, რომელიც თავისივე ჯოხზე იყო დახვეული. აი ეს არის გრაგნილი და აი ეს არის გრაგნილის ნაწილი, რომელიც გადაკერებული. აი ეს ნაწილები ესე იკერებოდა ერთმანეთზე, რომელსაც კეფი ქვია. ანუ თითეული ნაწილი შედგება, ზოგიერთი გრაგნილი შედგება ორი კეფისგან, სამი კეფისგან, ოთხი კეფისგან და ასე შემდეგ. და აი ესეთ ვიწრო ბუდეში დახვეული, ესეთ პატარა ვიწრო ბუდეში იდებოდა. ეს არის უკვე მე-16 საუკუნის, აი მხედავთ რომ ღნელებისგან არის დაზიანებული. 1, 2, 3, თუ არ ვწდები 4 თუ 5 კეფისგან არის შემდგარი და აი ნახეთ რომ არ დაკარგულიყო, როგორი ფორმით გაკერა, რომ შენარჩუნებულიყო. და ეს უკვე არის რესტავრირებული გრაგნილი. დახვეული, თუმცა მას არ შემორჩა თავისივე ჯოხი. ესეც აი დაზიანებული გრაგნილია, თუმცა მას შემოხდა კონდაკი. ჩვენ კონდაკი გვაქვს, კონდაკს ვეძახით ამ ჯოხს, რაზეც გრაგნილია დახვეული, თუმცა კონდაკი არის ტექსტის ნაწილი, რაზეც შემდეგ ნინო ისაუბრებს, ტექსტსაც ვეძახით კონდაკის ტექსტს. ეს არის ჟამისწირვის ტექსტი. მე-16 საუკუნის და ეს უკვე რესტავრირებულია. აი ეს არის გამომშრალი, გამოფიტული, მტრევადი, მსხრევადი გრაგნილი, რომელიც დატენიანებამდე ვერ გაიხსნება, დარბილებამდე, იმიტომ რომ რესტავრაციის დროს ეტრატი თუ არ დარბილდა, მას ვერ გახსნის, იმიტომ რომ აი ნახეთ ბზარები ამიგ და გადასკდება, გადატყდება და ტექსტი ზიანდება, რაც მთავარია. ამიტომ მე ცოტა ქვემოთ მოგახსენებთ რესტავრაციის პროცესებს. რა თანმიმდევრობით უნდა მოხდეს ეტრატზე და ქაღალდზე შესრულებული ხელნაწერი წიგნების რესტავრაცია, კონსერვაცია. ესეც დაზიანებული ეტრატის ფრაგმენტია და აი იყო აბაჟური თუ სანათი, სადაც შუქმა ლამპამ გამოიწვია აი ტექსტის ჩაცვენა. მიუხედავად იმისა, რომ ეტრატი გამძლე საწერი მასალაა, მაინც აქვს თავისი მინუსები, რითაც ზიანდება. ეს ისტორიული დოკუმენტია, ეს არის რესტავრაციამდე, აი ამ მდგომარეობაში და ეს უკვე რესტავრირებულია. ესეც რესტავრაციამდე და რესტავრაციის შემდეგ. ისტორიული დოკუმენტი ესეც რესტავრაციამდეა.
ხო, მინდა აღვნიშნო, რომ მიუხედავად მე-16-მე, მე-17-მე საუკუნეში აღდგენილი ხელნაწერებისა, ნუ ეს რესტავრაცია უკვე და განახლება გრძელდებოდა და როდესაც უკვე შეიქმნა ხელნაწერთა ინსტიტუტი 60-70-იან წლებში, უკვე სხვა მასალა იყო, ეს არის მიკალენტისა და კონდენსატორის მასალა, კონდენსატორის მასალით ძირითად ტექსტის გამაგრება მიმდინარეობდა, მიკალენტის მასალით მიმდინარეობდა, მიკალენტის ქაღალდით მიმდინარეობდა კიდეების ჩახეული ადგილების, დაზიანებული ადგილების გამაგრება და ხანდახან რამდენიმე ფენა მიკალენტით კი ფორმატის აღდგენაც კი. აი აქ შემთხვევაში კეფიტი არის გადაკერილი, ნახეთ, შავი ძაფით გადაუკერია, აქ წითელი ძაფით. ჩვენ გვხვდება ხანდახან რომ ნაწილი შავი ძაფით არის და რომ არ ქონდა მეტი, გააგრძელა წითელი ძაფით, ან ყავისფერი ძაფით. რაც ქონდათ, იმით ამაგრებდნენ. ოღონდ შენარჩუნებულიყო ეს ჩვენი წერილობითი ძეგლები. აი აქ ფორმატია აღდგენილი რამდენიმე ფენა მიკალენტით. აი ეს უკვე ისტორიული დოკუმენტებია, უკვე რესტავრირებული, ცალ-ცალკე ფურცლები. თქვენთვის ცნობილია, რომ ხელნაწერი წიგნები უკვე პირველი ეტრატის მერე უკვე შემოვიდა ქაღალდით და ქაღალდის დათარიღებული ქაღალდის ხელნაწერი, პირველი ხელნაწერი გვაქვს მე-11 საუკუნით დათარიღებული. ეს არ არის, ეს არის მე-16, მე-17 საუკუნე, თუ არ ვცდები, რომელიც აღდგენილია რესტავრირებული და აღდგენილია 60-70-იან წლებში, თავისი ყდა შემორჩა, შემორჩენილი აქვს თავისი ყდა, თუ შემდეგ გაუკეთდა ეს ყდა, არავინ არ იცის, როგორ მოაღწია ჩვენ ამის ისტორია, ჩვენ არ ვიცით, და რესტავრირებულია ADB მარკის თეთრი ქაღალდით, რომელიც ტექსტს არ შეესაბამება და ტექსტი აღდგენილია კონდენსატორის ქაღალდით. მინდა გითხრათ, რომ როდესაც გადამწერი კალიგრაფი ტექსტის გადაწერას იწყებდა, რეულებრივი პაგინაციას უკეთებდა. პაგინაცია რა არის? ეს არის რეულებრივი დანომრა, რომ მას არ შეშლოდა და ტექსტს მიყვებოდა. ეს დაზიანების შემთხვევაში კიდეები როზიანდებოდა. შესაბამისად, ეს პაგინაციაც იკარგებოდა. თუმცა რესტავრაციის დროს უკვე რესტავრატორი უკეთებდა ახალ პაგინაციას, ანუ ან ზემოთ, ან ქვემოთ, ან ფანქრით, ან საწერი კალმით, ფურცლობრივად, ან ფურცლობრივად, ან გვერდობრივად. ამ შემთხვევაში ჩაჭრილ ფურცლებს ხედავთ თქვენ და ეს გამოიწვია არასწორმა აკინძვა. ანუ შეეშალათ ტექსტის თანმიმდევრობა, არასწორად იყო დანომრილი ფურცლები და მოხდა ტექსტის დალაგება თანმიმდევრობით და იძულებული იყო ტექსტოლოგი და კოდიკოლოგი, რომ სარესტავრაციო ქაღალდი ჩაჭრილიყო. და აი ესეთი დაზიანებები მიიღო საბოლოოდ. აი ეს უკვე არის ჩემი რესტავრირებული, მინდა გითხრათ. თანამედროვე იაპონური სარესტავრაციო და საკონსერვაციო ქაღალდია გამოყენებული და ყდაც გაუკეთდა ახალი. ოღონდ ახალ ყდაზე, აი ეს ძველი ყდა, აი ამას რასაც ხედავთ თქვენ, პატარა ფრაგმენტი, რომელიც ასევე დაზიანებული იყო, ხომ არ დავკარგავდით, უნდა შეუნარჩუნოთ ჩვენ, შევინარჩუნოთ მისი ავთენტური სახე. მოხდა ამ ახალ ყდაზე მისი დუბლირება და შეუნარჩუნოთ. ესევე ძველ ხელნაწერზე, ანუ ამაზე შემორჩენილი იყო, ხედავთ, რომ შესაკრავი არ აქვს, თუმცა ორი შესაკრავი რომ ქონდა თავდაპირველად, ამისი კვალი არსებობდა, იმიტომ რომ ორი ნახვრეტი იყო და პატარა დაზიანება იმისა, რომ არსებობდა შესაკრავი. ამიტომ ჩვენ იძულებული ვიყავით, რომ ორი შესაკრავი აღგვედგინა ისევ და აი ამ ფორმით მივიღეთ უკვე რესტავრირებული ხელნაწერი. ეს არის ხაშურის მხარეთმცოდნეობის მუზეუმიდან შემოსული ხელნაწერი მე-17 საუკუნის და ეს იყო აი ამ ფორმით დაზიანებული. და ხედავთ თავისი ყდა როგორი გადაკეცილი, თუმცა ამ ხელნაწერს ფიცარი მოყვა თავისი და აი ესეთ მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდა. ფურცლები ჩახეული, დაზიანებული, მექანიკური დაზიანებული, ნაკლული, გახეული და ძალიან მძიმე მდგომარეობაში იყო ამ ხელნაწერის ფურცლები.
აი ესევე ხედავთ თქვენ რომ მღრნელებისგან როგორ არის და ბაქტერიებისგან დაზიანებული. ასევე ეტყობა ამას ნესტის ლაქები და სანთლის ნაღვენთები, რომელიც ჩვენ მექანიკურად ლანცეტით მოვაცილეთ. ფიცარიც გადატეხილია, ნახეთ, ნახევარია შემორჩენილი, ყუა მთლიანად დანაკარგი აქვს და აი ნესტის ლაქებსაც ამჩნევთ თქვენ, როგორ არის წვიმაში, წყალში ნამყოფი. ეს არის ის იარაღები, რომელსაც ჩვენ დღევანდელ დღეს რესტავრაცია კონსერვაციის დროს ვიყენებთ. აი ამ დანადგარით ჩვენ აღვადგინეთ და გავამაგრეთ ფიცარი, რომელიც დაუბრუნდა იმ ხელნაწერს. და ეს არის უკვე რესტავრირებული წიგნი. აღდგენილია ფორმატი. აი ესეთი ფურცლებიც ამ ფორმით აღდგა და ეს არის უკვე ყდა. ახალი ყდა, რომელსაც ასევე დუბლირება გაუკეთდა, თქვენ წეღან ნახეთ როგორი დაზიანებული იყო, ესეთ ჩემი რესტავრირებულია და გაუკეთდა ორი შესაკრავი, იმიტომ რომ მას ჰქონდა ორი შესაკრავის კვალი შემორჩენილი. ეს არის ვახტანგ მეექვსე სტამბის სახარება, პირველი ნაბეჭდი სახარება, ესე ვთქვათ წიგნი. ესეც ხედავთ თქვენ როგორი დაზიანებულია და მინდა გითხრათ აკინძვაზე ორი სიტყვა, ორიოდე სიტყვით და ძალიან მოკლედ ვისაუბრებ აკინძვაზე. მე-11 და შუა საუკუნეების ხელნაწერები იკინძებოდა ძირითადად თასმის გარეში, ანუ ჯაჭვისებური პრინციპით, ან რვიანისებური სიტყვის პრინციპით. შესაბამისად, ბლოკი არ იყო მყარი. ხდებოდა ფურცლების ამოვარდნა, დაკარგვა და ფრაგმენტებად ქცევა. ძალიან ბევრი ფრაგმენტია, მინდა გითხრათ, გაფანტული მსოფლიოს სხვადასხვა მუზეუმში. აი ავსტრიაში, მაგალითად, გრაცის უნივერსიტეტში ქართული ხელნაწერი ფრაგმენტის 4 ფრაგმენტია დაცული ამ მუზეუმში. მაგრამ აი მე-16, მე-17 საუკუნეებში უკვე გაიმარტივეს, იმიტომ რომ ის უფრო რთული გასაკეთებელი იყო, თუმცა არ იყო მყარი. ამ კინძოლებმა გაიმარტივეს პროცესი და თასმებზე აკინძვა დაიწყეს. აი ეს წიგნი, ძველნაბეჭდი წიგნი 4 თასმაზეა აკინძული. და რაც მთავარი, უფრო მყარი იყო და არი ფურცლებო, ფუ გადაფურცლის დროს არი კარგებოდა, არ ვარდებოდა ფრაგმენტებად. აი ეს უკვე რესტავრირებულია ეს ძველნაბეჭდი წიგნი, აი ამ ფორმით და ახალი ყდაც გაუკეთდა. ახლა ორიოდი სიტყვა თქვენ მეკითხარით, რომ ჩვენთან არის უნიკალური საარქივო მასალის ფონდი, სადაც დაცულია სხვადასხვა პირადი საარქივო ფონდი ცნობილი პიროვნებების. ეს არის დიმიტრი ყიფიანის არქივი რესტავრაციამდე და რესტავრაციის შემდეგ. მინდა გითხრათ, რომ ოღონდ ეს არქივი დაცულია არა ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში, არამედ დიმიტრი ყიფიანის სახლ-მუზეუმში. ეს არის ხაშურთან ახლოს, ქვიშხეთში არის დიმიტრი, რომლის რეაბილიტაცია მოხდა. და რეაბილიტაციის დროს, როდესაც სახურავი ახადეს, სადაც წყალი ჩამოდიოდა და ძალიან ზიანდებოდა თვითონ შენობა, სახურავის ახდის დროს იქ აღმოჩნდა ეს ნაწერი ფურცლები და აღმოჩნდა არქივი. ეს არის პავესტკა, როგორი უწყება სასამართლოში, სადაც დიმიტრი ყიფიანი, თქვენ იცით, როგორი აქტიური საზოგადო მოღვაწე იყო და ხშირად იბარებდნენ ხოლმე და უწყებას უგზავნდნენ. აი ამ ფორმით შემოვიდა და გადმოგვეცა, რომ გაგვეკეთებინა. აი ესეთი დაზიანებული იყო, იმდენად დაზიანებული იყო ნესტისგან და წყლისგან, რომ ფაქტურად ხელის მოკიდების საშუალება არ იყო, იმიტომ რომ ტრათ მიდიოდა ეს დაზიანებული ფურცლები და ვცდილობდით მაქსიმალურად შეგვენარჩუნებდით თუნდაც თითეული ასოს ფრაგმენტი და აი ესეთი გამოვიდა რესტავრაციამდე და რესტავრაციის შემდეგ. აი ამ ფორმით და აქეთ ხედავთ თქვენ რესტავრაციას, რესტავრირებულ ფურცლებს. თუ რამე შეკითხვა გაქვთ, ხო, მინდა ორი სიტყვით ვთქვა, რა თანმიმდევრობით მიდის რესტავრაცია. პირველ რიგში ობიექტი, როდესაც შემოდის სარესტავრაციო ლაბორატორიაში, იმას უკეთდება დეზინფექცია. შემდეგ იწმინდება თითეული ფურცელი, თუ შესაძლებელია დაშლა, დავშლით ამ ფურცლებს, თუ არ არის შესაძლებელი, აკინძვა თუ კარგია და მყარია, ჩვენ ვინარჩუნებთ იმ აკინძვას და დაუშლელად წმენდავთ. აი შემდეგ უკვე ვაკეთებთ პაგინაციას, თუ დასაშლელია ხელნაწერი წიგნი პაგინაციის გარეშე, ანუ ჩვენ ხელახლა ვნომრავთ ფურცლებს, რომ აკინძვის დროს ტექსტი არ შეიცვალოს და სხვა ადგილას არ მოხდეს მისი გადაადგილება.
ამის შემდეგ ვაკეთებთ უკვე ფორმატის აღდგენას, დაზიანებული კიდეების გამაგრებას, ჩახეული ადგილების აღდგენას, თანამედროვე სარესტავრაციო და საკონსერვაციო ქაღალდით. საკონსერვაციო ქაღალდით ხდება ტექსტის გამაგრება, ხოლო სარესტავრაციო ქაღალდით ფორმატის აღდგენა, კიდეების გამაგრება და ასე შემდეგ. შემდეგ რესტავრირებული ფურცლები იწნეხება. ეტრატის შემთხვევაში უნდა დავარბილოთ ის, იმიტომ რომ არ გადაგვიტყდეს, დარბილების შემდეგ ხდება მხოლოდ მისი რესტავრაცია, კონსერვაცია. დაწნეხვის მერე და სტაბილურობის შემდეგ ვადებთ სიმძიმეს, რომ თანაბრად გადანაწილდეს ეს ბოჭკო, ეს სხვა სასაუბრო თემა, სხვა თემა, იმიტომ რომ კოლაგენისგან შედგება ეტრატის ფურცელი და ეს კოლაგენი თანაბრად უნდა გადანაწილდეს, თუმცა დროთა განმავლობაში ის მაინც მიიღებს დეფორმაციას და იმ ფორმას, როგორი ფორმითაც იყო შემოსული. შემდეგ ლაგდება რვეულებად, ანუ რვა ფურცელი არის, ოთხი მოკეცილი ფურცელი და რვეულები იკინძება. აკინძულ რვეულებს თავში და ბოლოში უკეთდება კაპტალი მულინის სხვადასხვა ფერის ძაფით, აი მას შააქვს შემორჩენილი, აი ამ ადგილას უკეთდება მულინის ძაფით სხვადასხვა ფერის კაპტალი, ქვია აი ამას, რომელიც ბლოკს ამაგრებს ასევე, და შემდეგ კეთდება ყდა, ან ყდის რესტავრაცია და კოდექსი ჩდება თავის ახალ ყდაში, ან დუბლირება ხდება ყდის, ძველი ყდის, ან ხდება მისი ძველი ყდის, თუ კი ამის საშუალებას იძლევა რესტავრაცია, კიდეების აღდგენა, უკეთდება შესაკრავი, თუ ეს მისი ავთენტური სახის შენარჩუნებისთვის არის საჭირო და უბრუნდება საცავს, იმ საცავს, საიდანაც შემოვიდა. თუ ჩვენი ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის საწერის საშუალება და კოდექსია უბრუნდება ჩვენ საცავს, თუ რომელიმე მუზეუმიდან შემოვიდა რესტავრირებული, უკვე უბრუნდება თავის პირვანდელ ადგილს ამყოფელს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. თუ რაიმე კითხვა გაქვთ, თუმცა თვარ გიპასუხოთ. მე მაქვს ერთი კითხვა. დიახ. მაინტერესებს დაახლოებით, აი რამდენი დრო ჭირდება რესტავრაციას, რა დრო მიაქვს? ეს დამოკიდებულია დაზიანების ხარისხზე, დამოკიდებულია ფურცლების რაოდენობაზე, თუმცა აი ბიბლიოთეკის წიგნები, აი როგორ გითხრათ, საჯარო ბიბლიოთეკაში უფრო ის მოხმარებადია და მკითხველისთვის და უფრო სწრაფად კეთდება და სხვა მასალით კეთდება, თუმცა ხელნაწერის სწრაფად გაკეთება უფრო წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ჩვენ ვინარჩუნებთ ავთენტურ სახეს და ძალიან ფრთხილად ვაკეთებთ მის რესტავრაცია, კონსერვაციას. დაახლოებით, აი გეუბნებით, პატარა ფორმატის წიგნი, შეიძლება 3 თვე, 6 თვე, შეიძლება 1 წელსაც მოვდე. აი მე მაგალითად რომ გითხარით, აი ეს ხელნაწერი, რომელიც მე გავაკეთე, აი დიდი ზომის ფორმატის ხელნაწერი, აი ეს, ამას მე მოვდი, თითქმის ჯერ დაიშალა. აი ეს ხელნაწერი, ამ ხელნაწერს მოცილდა, ეს დემონტაჟი მოხდა, მთლიანად მოცილდა ეს თეთრი ქაღალდი, რომელიც სისქითაც კი არ შეეფერებოდა ორიგინალს და ამას მოვანდომე მე თითქმის 6 თვე. იმიტომ რომ ამის მოცილება არ იყო ადვილი. ვერ დავაზიანებდი ორიგინალს, მაგრამ 6 თვის მერე კიდე დიდხანს, აი თითქმის 1 წელი მოვდი დემონტაჟში და მის რესტავრაციას. ასე რომ მარტივი არ არის. კიდე ვიმეორებ, რომ დამოკიდებულია ფორმატის, ეს საკმაოდ დიდი ფორმატის ხელნაწერია, როგორც ხედავ, დამოკიდებულია ფურცლების რაოდენობაზე, მის დაზიანებებზე. თუ კი არ არის ხელნაწერი რესტავრირებული და მისი დემონტაჟი არ გჭირდება, ამ შემთხვევაში უფრო მოკლევად, ამიტომ მივდივართ, ვიწყებთ უკვე პირდაპირ მის გაწმენდას, დალაგებას, დანომრვას და უკვე პირდაპირ რესტავრაციას. აბა კიდე ვისა გაქვს შეკითხვა? მე მაქვს შეკითხვა. აბა მიდი გისმენ. აი მაინტერესებს მაგალითად თქვენთვის, რომელ ფურცელი უფრო ადვილად იკითხება, პაპირუსის ფურცელზე თუ ტყავის ფურცელზე ასოები? ტყავის ფურცელზე, იმიტომ რომ პაპირუსი ჩვენთან, აი ეს გამომრჩა რომ ეთქვა, რომ პაპირუსზე ნაწერი ხელნაწერები სულ არის, საქართველოში არ გამოიყენებდნენ პაპირუსს. სულ გვაქვს ქართული ორი ხელნაწერი, რომელიც ინახება ერთი
ორივე ხელნაწერია პალესტინაში გადაწერილი და ერთი არის დაცული პეტერბურგის ბიბლიოთეკაში და მეორე არის ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში, ოღონდ მას ეძახიან ჭილეტრატის იადგარს. პაპირუსი მე გითხარით, რომ ჭილს ეძახიან ქართულად. ჭილეტრატის იადგარი რატომ? ნაწილი არის ჭილით, ანუ პაპირუსით ნაწერი და ნაწილი არის ეტრატზე შესრულებული და ამიტომ არის ჭილეტრატის იადგარი. რა თქმა უნდა, პაპირუსზე ნაწერი უფრო მსხვრევადია, ძალიან რთულად იწერებოდა და ეტრატზე ნაწერი უფრო, თქვენ ხედავთ მელანი როგორ არის შემორჩენილი ეტრატზე, აი ნახეთ, აი როგორ არის შემორჩენილი, იმიტომ რომ ეტრატზე ნაწერი ბევრად კარგად და რაც მთავარია, ხარისხიან მელანს იყენებდნენ. საქართველოში პაპირუსი ესე რომ გამოეყენებინათ, არ არის ცნობილი, არა გვაქვს ჩვენ. ტრადიცია არ იყო და არ გამოგვიყენებია. ჩვენ უფრო ვიყენებდით ეტრატს შუა საუკუნეებში, იმიტომ რომ აღნიშნე, რომ ივანე ჯავახიშვილმა აი ფრაგმენტები რომ არის ჩვენი შემორჩენილი მეხუთე მეშვიდე საუკუნით დაათარიღა პალიმსესტის ზე ნაწერი ეტრატის ხელნაწერები. ივანე ჯავახიშვილმა აი ეს პალიმსესტის ხელნაწერები მეხუთე მეშვიდე საუკუნით დაათარიღა. და ნახეთ თქვენ როგორ არის ქვედაფენის კონტური შემორჩენილი, რამდენად ხარისხიანი მელნით წერდნენ და ზედაფენა როგორ არის შემორჩენილი. დღევანდელ დღეს უკვე ქვედაფენასაც კი კითხულობ ჩვენი მეცნიერები ультраისფერის შუქით, იმიტომ რომ ტექნიკა იცით როგორ წავიდა წინ და რაც იყო ადრე შეუძლებელი, ახლა ძალიან მარტივად, თუმცა არ არის ადვილი გასაკეთებელი და არც ისე მარტივია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ქვედაფენას მეცნიერები კითხულობენ. მე მოვკითხო, შეიძლება? აი პალიმსესტი აჩვენოს და კი ბატონო, ცოტა ქვემოთ, არა ქვემოთ ჩამოდით. აი ეს, აი ეგ არის, აი მაგის ქვემოთ არის პალიმსესტი. ეგ არის პაპირუსი და აი ეს არის პალიმსესტი. ოღონდ პალიმსესტს როგორ წერდნენ, იცით? ქვედაფენა თუ იყო ვერტიკალურად, ზედაფენას უკვე წერდნენ ჰორიზონტალურად. დიახ, გისმენთ? მაინტერესებს ესეთი ლამაზი ფერები საიდან უნევია? მაგალითად იეროგლიფებს ვინახეთ, ძალიან ლამაზი ფერები არია და ეს რა მასალა არის? ან თუნდაც ალავერდის ოთხთავში. ალავერდის ოთხთავში და ხელნაწერებშიც გამოყენებულია მინიატურები, შეზე ბუნებრივი პიგმენტაცია. ანუ თვითონ ქმნიდნენ და იმდენად ზუსტად სტრიხონომეტრიული სიზუსტით აკეთებდნენ მელანს და იმიტომ არის შემორჩენილი. და თუ თქვენ დააკვირდით ბეწვის მხარეს უფრო მუქი ფერის არის მელანი შემორჩენილი და კარგად ვიდრე ხორცის მხარეს. აი თუ დააკვირდებით. აი რომელი არის უფრო, რომელი სლაიდი ეჩვენოს? აი ეს არის ხორცის მხარე, უფრო თეთრია. ნახეთ? აი ეს არის ლარგვისის ოთხთავი. და ხედავთ თქვენ როგორი არის შემორჩენილი ფერებიც. ლარგვისის 26, აი არა ქვემოთ, აი ეგ უნდა იყოს. კი ბატონო, აი ეს არის აქეთ მარჯვენ, აი აქეთ ამხარეს ხორცის მხარე უფრო ღია ფერის არის და ხედავთ როგორ არის მელანი შემორჩენილი და მინდა გითხრათ, რომ მე-16, მე-17 საუკუნეში აი აღდგენილი ქაღალდით აი კუთხეში არის ის მელანიც, როგორ ოღონდ სხვა ფერი მელნით არის აღდგენილი ტექსტი, აი აქეთ ამარცხენა მხარე, მარჯვენა მხარეს უკვე ბეწვის მხარეა, უფრო მუქი ფერის არის, კი, აქეთ ამხარე. ამას თვითონ კალიგრაფები აკეთებდნენ, თუმცა რომ გითხრა, რომ ამაზე ზუსტად ვიცით რა შემადგა, ეს არის ლაბორატორიული კვლევისთვის უკვე, ლაბორატორიულმა კვლევამ უნდა დაადგინოს, რას იყენებდნენ შემადგენლობაში. ანუ ეს ზედა მხარე არის, ეს არის ბეწვი ხორცის მხარე, ღია ფერი, ეს არის ბეწვი მუქი, რომელიც არის. კი ბატონო. ანუ არის ძალიან იცით რა, ახლა დავიწყოთ ამ ლაბორატორიული კვლევების მიღება. ახლა ვიცით რომ
პიგმენტაცია სხვადასხვა პიგმენტაც იყო, მაგრამ ბუნებრივად თვითონვე ამზადებდნენ ამას. თუმცა ესე ლაბორატორიული კვლევები ჯერ არ ჩაგვიტარებია და ალბათ დავიწყებთ მალე, რომ დავიწყოთ ამ გამოკვლევა ლაბორატორიული კვლევების რა შემადგენლობა არის, როგორ არის, რა რაოდენობით არის და ასე შემდეგ. კოდექსზე თუ კოდექსი ახლა 200 გვერდიან წიგნზე რომ ტექსტი იწერებოდა და იმისი მოკლე რედაქცია შეიძლება 4 კეფის გრაგნილზე დატეულიყო, იმიტომ რომ უფრო მოკლე რედაქცია იწერებოდა, მაგრამ კოდექსზე რატომ გადავიდნენ გრაგნილი და გრაგნილი ძნელი მოსახმარი იყო, უნდა გაეშალათ, თანა დაეხვიათ და იმიტომ რომ არის 17 კეფიანი გრაგნილიც და რთულად იკითხებოდა, გამოსაყენებლად იყო. ამიტომ გადავიდნენ წიგნზე, კოდექსზე და ამის გადაფურცლო უფრო მარტივი იყო და მოსახმარად უფრო იოლი იყო მათთვის. რა თქმა უნდა. აბა კიდე რა შეკითხვები გაქვს? მეც მაქვს მას კითხვა. ია, ისმენ. რომელ საუკუნეში აღმოაჩინეს მას პალიმფესტები? პალიმფესტები? პალიმფესტები არის ფრაგმენტების სახით შემორჩენილი. მე გითხარით, რომ აკინძვა ხდებოდა ჯაჭვისებურად ან რვიანისებურად. ამიტომ არ იყო ბლოკი და ხელნაწერი მყარი. შესაბამისად ეს პალიმფესტის ფურცლები რო ამოცვივდა წიგნიდან გადაფხიკეს და დაწერეს ახალი რედაქცია, მაგრამ მაინც არ იყო კოდექსი მყარი. და ივანე ჯავახიშვილმა პალიმფესტის ფურცლები დაათარიღა ქვედაფენა. ზედაფენა არის ნუსხურით ნაწერი, არის 10, 11, 12 საუკუნის პირველი ეტრაძე შესრულებული ხელნაწერი არის ადიშის 4-თავი, რომელიც მესტიის მუზეუმში ინახება. და არის მე-9, 10 საუკუნით და ზოგი მე-9 სამოს, მაგრამ ჩვენთვის ცნობილია რომ 10 საუკუნით, მაგრამ არ არის მოხატული. და პალიმფესტები გვხვდება ჩვენ მე-5, მე-7 საუკუნით. ეს ივანე ჯავახიშვილმა დაათარიღა ამ საუკუნეებით. იმიტომ რომ ასომთავროს უფრო ქრისტიანობის შემოღებასთან ერთად დაიწყეს წიგნის აქტიური მოხმარება. შესაბამისად მაგ პერიოდს უკავშირდება ჩვენი პალიმფესტებიც. თუმცა ქვედაფენა უკვე წაკითხული აქვს ჩვენს მეცნიერებს, ამაზე მონოგრაფიაც არის გამოქვეყნებული და ტექსტებიც გამოქვეყნებული. ანუ ტექსტი რაც არის ქვედაფენა, ის უკვე გამოქვეყნებულია. იდეა. მაინტერესებს თქვენს გამოცდილებაში თუ ყოფილა ისეთი ხელნაწერი, რომელიც სამწუხაროდ ვერ აღადგინეთ. ესეთი პრაქტიკაში ესეთი რამე არ ყოფილა. ჩვენ ვინარჩუნებთ ავთენტურ სახეს, ანუ თლიანად აღდგენა არ ხდება. თუ არის ძიმე მდგომარეობაში, რომელიც დაუშვათ კიდეები ან ჩახეული ადგილი ვერ გამაგრებს ფორმატის აღდგენას, ხდება მისი კონსერვაცია. ანუ რა მდგომარეობითაც მოვიდა ჩვენთან, ინფორმით ვაკონსერვებთ. მე თქვენ გაჩვენეთ დიმიტრი ყიფიანის არქივი. აი ხო კიდევ ხელახლა გაჩვენებ. ეს ის არქივია, რომლის ხელის მოკიდებაც კი რთული იყო, იმიტომ რომ ტრათ მიდიოდა ფურცლები. აი ნახეთ რა მდგომარეობაში იყო. ეს იყო წყლის ქვეშ. ანუ ფაქტორად ზემოდან აწვიმდა ამ ფურცლებს და აი ნახეთ როგორ შევიმართა. ამას ოღონდ რა ფორმით შევინარჩუნეთ, იცით? ფორმატი კი აღვადგინეთ, მაგრამ ჯერ მოხდა მისი კონსერვაცია. ანუ აი ამ ტექსტის კონსერვაცია მოხდა, რომ არ ყოფილიყო ზედმეტი დანაკარგი. აი თქვენ აქ ხედავთ ჩაკეცილ პატარა ადგილებს. აი როგორ აი ჩაკეცილ ადგილებს. ამას ხელს რომ მოგვეკიდა ამისთვის ხელი, აუცილებლად მოცილდებოდა. ამიტომ გავაკეთეთ კონსერვაცია საკონსერვაციო ქაღალდით და თხელი ხორბლის სახამებლის წებოთი. ეს ის საკონსერვაციო ქაღალდია, რომელიც ტექსტზე იყერე, ტექსტის ზე იქ უნდა გადავაკრათ და ტექსტის გადაკვრისთვის ხდება და აი შემდეგ მოხდა გამაგრებულის გადმოწევა აი ჩახეული ადგილის და გადაკეცილი ადგილის. რომ ნახეთ, რომ კონსერვაცია კარგად წარიმართა, აი შემდეგ მოხდა ამ ფურცლების ფორმატის აღდგენა. სა მინდა გითხრათ, რომ აი მე-16, მე-17 საუკუნეში განმაახლებლები რო აღადგენენ, ტექსტსაც აღადგენენ. აი განსხვავებით ჩვენ ტექსტის აღდგენას არ ვახერო, რა მდგომარეობითაც მოვიდა, ისე ვაკონსერვოთ. თქვენ თუ მოგიწევთ დიმიტრი ყიფიანის სახლ-მუზეუმში სტუმრობა, აი თქვენ ნახავთ იქ რა ამ არქივსაც და კიდე ძალიან ბევრ საინტერესო ნივთს და ბევრ საინტერესო, ამიტომ რომ რეაბილიტაცია მოხდა მთლიანად მუზეუმის და არაჩვეულებრივად არის ეს ყველაფერი გაკეთებული. ძალიან ხშირად მეკითხებიან ბავშვები, როგორ
შევინარჩუნოთ და როგორ გავაკეთოთ. Არ შეიძლება ნებისმიერი წებოვანი საშუალების გამოყენება, აი თუნდაც თქვენი სკოლის წიგნები. Ფურცელი ამოვარდა, ჩვენ ვიცით, რომ ძალიან მარტივად არის ეს წიგნები შეკრული. თქვენ წიგნებს თქვენ თვითონ გაუკეთეთ რესტავრაცია. გაიხა, გაამაგრეთ, ოღონდ ფქვილისგან დამზადებული წებოთი. Არ შეიძლება ნებისმიერი წებოვანი საშუალება გამოვიყენოთ. Მე ხა ცოტა სხვა არ ვიცი ხა როგორ ვთქვა, სკოჩი, მომენტი, რა ვიცი, რა ჩამოვთვალო. არაფრითად ეს ამაგრებს და არ ეს ნიშნავს იმას, რომ აი თქვენ შეიძლება სახში გქონდეთ დაუშვათ წინა საუკუნისში გამოცემული წიგნი, რომელსაც თქვენ თვლით, რომ ნუ წიგნია, რა არ არსებობს ოჯახი, სადაც ვეფხისტყაოსანი არ არის, ხო? წინა საუკუნეში დაბჭი შეიძლება გადაფურცლის დროს გაიხეს, ფურცელი ამოვარდეს. აი ეს ნებისმიერი წებოვანი საშუალება, იმიტომ რომ ერთხელ დედაობებმა მოგვიტანეს ჩვენ სახარება, სადაც სულ დასკოჩილი იყო, იმიტომ რომ იმ ფურცლებს იყენებდნენ, თან თეთრი იყო ეს სკოჩი და ნუ ტექსტი რომ წაეკითხათ. ჩათვალეთ, რომ ჩვენ ვერ ავაძრეთ, ვერ მოვაცილეთ ის სკოჩი, იმიტომ რომ ტექსტი მიყვე, ნაწერი მიყვებოდა ზედვე. ამიტომ ძალიან გთხოვთ, არ გამოიყენოთ, გაუფრთხილდით თქვენს ბიბლიოთეკას, თქვენს წიგნებს, იმიტომ რომ სამომავლოდ კიდე შემდეგ საუკუნეში ეს წიგნები იქნება ძალიან ძვირფასი თქვენთვისაც, ჩვენთვისაც და თქვენი მომავალი შვილებისთვისაც და ყველასთვის. და ჩვენ გვესწრება დენაკის, ლონდონის, ირლანდიის, ბათუმის სკოლები, სკოლათა ერთიანებები, არაფორმალური ცენტრები და ასე შემდეგ, ასე რომ წარმატებებს გისურვებთ ყველას. უღრმესი მადლობა თქვენთანაც. This is მცირე აკადემია პრომეთეოსი და რა ვიცი, ბევრი სკოლა ყავს. მე გირჩევდით ბავშვებო, რომ ამის დარგი სამხატრო აკადემიაში, ვინც გადაწყვეტავთ ჩაბარებას, ეს დარგი ძალიან საინტერესოა და დაინტერესის რესტავრაცია კონსერვაციით. იქ ისწავლება არა მარტო ეს წერილობით ძეგლებზე, ფრესკებზე, დაზგურზე, ხატების, ანუ ზოგადად ძალიან საინტერესოა კონსერვაცია რესტავრაციის დარგი და მე გირჩევდით. მე მაქვს ერთი კითხვა. აბა გისმენთ, ზურა გისმენთ. რა ტიპის ხალხი იყო ძველ საქართველოში გადამწერები? ძირითადად სამწერლობრო კერები იქნებოდა საქართველოშიც და საზღვარგარეთაც. კონკრეტულ თემაზე, ამ თემაზე მომავალ კვირაში ქალბატონი ნინო ისაუბრებს, იმიტომ რომ მისი თემატიკა არის, მაგრამ მეც გეტყვით, რომ ძირითადად კალიგრაფები იყო და ბერ მონაზვნები იყვნენ კალიგრაფები. და იყო კი სასულიერო პირები და ისინი ქმნიდნენ ხელნაწერებს და ხდებოდა მათ მიერ აი ხელნაწერი წიგნის შექმნა, აკინძვა, გადაწერა და საბოლოო სახე რომ მიეცათ. დააკვირდით ახლა ამ ხელნაწერს, ნახეთ, რამდენად თანმიმდევრულად არის დაწერილი ერთი ზომის, ახატულია. დაკანონვას აკეთებდნენ, მე ხომ გითხარით, რომ გვერდებზე ფურცლებს ეტყობათ ნახრეტები, აი ფარგლით ზომავდნენ ზუსტად, მერე ხას ავლებდნენ. როცა იყო მდიდარი პიროვნების მიერ შეკვეთილი ხელნაწერი, იმას ისიაკეთებდნენ დაკანონვას, დახაზვას, რომ სწორად დაეწერათ ტექსტი, რომ არც კი ეტყობა. რამ წაგიკითხავთ რამდენიმე ანდერძ მინაწერს. ქრისტე შეიწყალე საბა ამისი მწერალი და იოვანე მოსველი, ამინ. ესე იგი, შემიწყალე ღმერთო ამისი მწერალი, გადამწერილიყო საბა, როგორც ჩვენ ვხვდებით ანდერძ მინაწერით, და მოსველი, ანუ ხელნაწერის ყდის მოსველი ეძახდა, ვინც ხელნაწერის ყდას აკეთებდა და კოდექსს ვავდა წიგნში. ის იყო იოვანე. აი შემდეგი ანდერძ მინაწერი. შეიმოსა წმინდა ესე სახარება საყოფელსა, წმინდისა, ღვთისმშობლისა და სავანესა სულისა, წმინდისასა მეორედ, ხელითა გლახაკისა იოვანესითა. ანუ ჩვენ ამ ანდერძ მინაწერით ხვდებით, რომ წმინდა ღვთისმშობლის, სავანეს, სულის, წმინდისა სახარება მეორედ შეიმოსა. ანუ მეორედ გაუკეთდა ყდა, გლახაკს უწოდებს და ეს იყო იოვანე, რომელიც თავის თავს გლახაკს უწოდებს. აი ესეთი თავდაბალი მოღვაწეები ყავდა.
და ერთ-ერთი ანდერძმინა წერში კიდევ კითხულობთ რომ აი მას მასალას რო ელოდებოდა თიკნისა უქნა ესე ეტრატი. ანუ თიკნის ტყავი მიუვიდა საწერად, აქა ირმის ტყავი მომივიდა. წარმოიდგინეთ 300 გვერდიანი 200 გვერდიანია, ერთი ცხოვილის ტყავი ხო არ იყო? მით უმეტეს A4-ი, ახლა წარმოიდგინეთ. აქ იყო შეიძლება 300-400 მცხურის ან მაგრამ აი რისი იყო? ამის კვლევა ჯერ არ ჩატარებულა. აი ნახეთ რა ანდერძმინა წერია, კარგო რო დაგიწერე განს, კარგს ტყავებს გამოგიგზავნი ბატკნისა, ან 5-სა და 6-ს. ანუ 5-ს ან 6-ს თუ ვიშოვეო, ბატკნის ტყავს გამოგიგზავნიო. აი ესეთი მინაწერებია და ჩვენ ამით ვგებულობთ, რომ აი ერთ-ერთი მინაწერი ესეთია, რომ წიგნი მრავალთავი ტყავითა ზროხისაითა შეიმოსა. ანუ ძროხის ტყავის ყდა გაუკეთდა ხელნაწერს. აი ესეთი საინტერესო ანდერძმი, თუმცა ყველა ხელნაწერს არ აქვს ანდერძმინა წერი და შესაბამისად ყველა ინფორმაცია არ არის ჩვენთვის ცნობილი. და ანდერძმინა წერებზე ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრის მეცნიერი მუშაობდა ენრიკო გაბიძაშვილი, რომელიც ნუ აი როგორ გითხრათ, პირველი თაობა იყო ამ ხელნაწერზე და მთელი ანდერძმინა წერების შეკრება და ეს მონოგრაფიათა გამოცემული. კითხვა მოქვს. დია ხაბა გისმენ. აი ეს ხელნაწერები რა შემთხვევაში, ანუ რა პირობებში იფუჭდებოდა ყველაზე ძალიან? სხვადასხვა პირობებში ხდება ეს ხელნაწერები და ანუ რა პირობებში იფუჭდება ყველაზე მეტად? ყველაზე მეტად ადრე ფუჭდებოდა, იმიტომ რომ ეკლესია მონასტრებში ინახებდა, ზოგი მესტიაში იყო, ზოგი მაღალმთიან რაიონში იყო, ზოგი ანუ ტემპერატურა ტენიანობა ჩვენ საქართველოში ხო სხვადასხვა რეგიონში სხვადასხვა გაქვს, მაგრამ მღნელებისთვის, ბაქტერიებისთვის ძალიან კარგი საკვები იყო საშუალება. თუ წვიმა ჩადიოდა, ნესციღებდა, ასევე იმის სანთლის ნაღვენთი აღენიშნებოდა ძალიან ბევრს, იმიტომ რომ ამას იყენებდნენ. და სკივრებში ინახავდნენ ძირითადად. მაგრამ აი ხელნაწერთა ინსტიტუტი რომ შეიქმნა 1958 წელს, უკვე საცავი გაკეთდა სპეციალური, სადაც კლიმატ კონტროლია დაცული. და აი რო შეხვალ საცავში, იქ არ სიცივია. რო ეტრატისთვის და ქაღალდისთვის იყოს სახარბიელო პირობები, რომ არ მოხდეს მათი შემდგომი დაზიანება და საუკეთესო პირობებში ვინახავთ ჩვენ დღესდღეობით ამ ხელნაწერებს. თუმცა კიდე ვიძახი, ძალიან ბევრი შემოვიდა აი ამ ეკლესიამ, როდესაც წერაკითხვის საზოგადოებ გამავრცელებელმა საზოგადოებმა დაიწყო ამ ხელნაწერების შეგროვება სხვადასხვა ეკლესია მონასტრებიდან რომ მოქონდათ, იქ იყო მღნელებისგან შეჭმული ხელნაწერები, ასევე იყო რა გითხრა, აი ყველანაირი დაზიანება იყო ნესტისგან, მზისგან, სინათლისგან, ყველა დაზიანებას ღებულობდა და ზიანდებოდა ჩვენი ხელნაწერები, თუმცა ახლა საუკეთესო პირობებშია დაცული. მას რომელ ერს უკავშირდებოდა თაბახის კულტურა? ქაღალდი? ანუ ქაღალდი? ქაღალდი ჩინეთმა დაიწყო პირველად წარმოება და ჩვენთან შემოდიოდა გაო ანუ ნახევარ ფაბრიკატები და მერე დაიწყეს აქ გახამება. მაგრამ აი ვახტანგის სტამბის დროს უკვე ქაღალდიც ნაწილი შემოდიოდა, ნაწილს აქ ამზადებდნენ. და პირველი ქართული ქაღალდზე შესრულებული ქართული ხელნაწერი მე-11 საუკუნით თარიღდება ჩვენთან დაცულია. მაგრამ ქაღალდი ჩინეთიდან, აი ეს ხო შუა აზიაში დაიწყეს პერგამენტის დამზადება, ქალაქ პერგამონში, იმიტომ ქვია პერგამენტი და ქაღალდი უკვე ჩინეთიდან. მას კიდე ერთი კითხვა. აბამით. ანუ წითელი და შავი მელნის გარდა არსებობდა თუ არა კიდევ სხვანაირი მელანი, სხვა ფერის მელანი? ძირითადად იყენებდნენ ყავისფერ მელანს, შავ მელანს და წითელ მელანს. საწერად. წითელს იყენებდნენ მხოლოდ გასაფორმებლად, საზედაო ასოებისთვის, თორე ტექსტი იწერებოდა ყავისფერი მელნით.
და შავი მელნით. შავი უფრო გვიან არის, აი მე-17, მე-16 საუკუნეში, თორე ისე იყენებდნენ ყავისფერ მელნით. ძირითადად ტექსტი არის ყავისფერი მელნით ნაწერი. აბა რამდენად საინტერესო იყო ბავშვებო თქვენთვის დღევანდელი ლექცია. გაიგეთ თუ არა ბევრი სიახლე. მას ჩემთვის ეს ლექცია ძალიან საინტერესო იყო, მას ბევრი გავიგეთ თაბახის კულტურაზე, როგორც ურამ და სხვა მას კითხვა, ასევე ბევრი გავიგეთ ჩვენ ძველი როგორ აძველად როგორ აღადგენენ სხვადასხვა ხელნაწერებს და ამ თემების შესახებ მას. საინტერესო იყო მას ძალიან. ძალიან დიდი მადლობა და მიხარია რომ დაინტერესდით. მას ჩემთვისაც ძალიან საინტერესო იყო მას და რაც არ ვიტყოდი უფრო კარგად გავიგე მას და შეიძლება მას არქეოლოგიის მხრით მესწავლე. მე მინდა გირჩიოთ ერთი რამ, რომ ესეთი ჩვენმა მეცნიერებმა ესეთი ხელნაწერი, ქართული ხელნაწერი, რომელიც ელექტრონულ ვერსია დებს ინტერნეტში და შეგიძლიათ იქიდან უფრო მეტი ინფორმაცია შეიტყოთ უკან. აი, მე მაქვს უი, აი ბიჭოთ ხარ. ეს თემა გაგზინდეს, ეს თემა გაგზინდეს, რომ ანუ საქართველოსთვის და ყველა ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს საქმიანობა მას. ჩემი აზრით. უნდა გაგზინდეს აუცილებლად. ოჩახ, გაიხარე. აი ძალიან სწორად მსჯელობ, იმიტომ რომ ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ ჩვენი კულტურა, ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, რომ მომავალთაობასაც გადავცეთ და ყოჩახ ძალიან კაი ბიჭი ხარ, რომ აი ესეთი დასკვნა გამოიტანე ამ ლექციით და მე მადლობელი ვარ შენი და აი არ ვიცი რა გითხრა, ყველამ შევინარჩუნოთ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, ჩვენი კულტურული ძეგლები, წერილობითი ძეგლები და პირველ კიდე ვიმეორებ, ბავშვებო თქვენ გაუფრთხილდეთ თქვენს ბიბლიოთეკას. თქვენი მშობლებისგან, თქვენი ბებია-ბაბუებისგან შემორჩენილი. არ აი ძალიან გაუფრთხილდით. თუ დახეულია, გახეულია, ეცადეთ ნებისმიერი საწერი, ნებისმიერი წებოვანი საშუალები არ გამოიყენოთ, ჯობია დააკონსერვოთ რა მდგომარეობაშიც არის, ვიდრე დააზიანოთ. კარგი, შემოძვიფასებო დავასრულოთ დღევანდელი შეხვედრა. უღრმესი მადლობა მინდა ვთქვა თალბატონ შორენა თავაძეს. ასეთი საინტერესო და ნამდვილად საჭირო ლექციისათვის და იმ ცოდნისათვის, რომელიც დღეს ბავშვებმა მიიღეს. მე ვიცი, რომ დღევანდელი ჩათესილი მარცვალით ამ ახალი ცოდნისა აუცილებლად გამოიღებს ჩვენი ქვეყნის სასიკეთოდ შედეგებს. აბა წარმატებებს გისურვებთ, გემშვიდობებით ქალბატონო შორენა, მომავალ შეხვედრამდე. თქვენ კიდევ გვექნება ქალბატონ შორენასთან შეხვედრა და აბა მომავალ შაბათამდე. წარმატებები. უღრმესი მადლობა ქალბატონო ეკა, ქალბატონო შორენა. არ გასმოს შეხვედრამდე. მადლობთ, მადლობთ. მომავალ შეხვედრამდე. წარმატებები. მადლობა, მადლობა საინტერესო საღამოსათვის. გაიხარეთ ქალბატონო ზევინა.